მშვიდობისა. თამარ, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა მე და ოთარის დუეტი ტრადიციულად შემოგიერთეთ და ისე გამოვიდა რომ ოთარმა მედიცინის გზაზე დამაყენა და ჩვენც ესე მიუყვებით სამედიცინო თემებს. გადაცემა ძალიან სამედიცინო გამოგვივიდა. ხო, დღეს გადაცემა ძალიან სამედიცინო გამოგვივიდა. ხო, აბდომინური ქირურგი ყავდა სტუმრად, მე ქირურგი ორთოპედი ყავდა, ახლა ბ-ვიტამინზე ვისაუბრებ. მედიცინა აქტუალურია მე თუ ყოველთვის და მე თუ მეტეს ახლა ბოლო პერიოდში. იმუნიტეტის გაძლიერება და ფიზიკურ ჯანმრთელობაზე ზრუნვა ზამთრის ყველა სეზონზე აქტუალურია, თუმცა ამ პანდემიის ჟამს ეს თემა კიდევ უფრო საჭირო გახდა, შესაბამისად ჩვენ ჯანმრთელობასაც უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევთ. ადამიანის ორგანიზმის სრულფასოვანი განვითარებისა და სწორი ფუნქციონირებისთვის რა თქმა უნდა სხვადასხვა მნიშვნელოვანი ეტაპებისთან ერთად ასევე გადამწყვეტი ადგილი უკავია ჩვენს ორგანიზმში ვიტამინების არსებობას. მოგეხსენებათ რომ საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალია, რამდენიმე ჯგუფი არსებობს, თუმცა დღეს ჩვენ ვიქნებით კონკრეტულები და ვისაუბრებთ ბ-12-ის შესახებ. ერთი ჯგუფის ერთ კონკრეტულ ვიტამინზე. კი ბატონო, ბ ჯგუფის ვიტამინები, განსაკუთრებით კი ბ6, ბ9 და ბ12 ადამიანის ორგანიზმისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ვიტამინების ეს ჯგუფი პასუხისმგებელია სისხლის უჯრედების ფორმირებაზე და ნერვული სისტემის გამართულ მუშაობაზე. თითოეულ მათგანს საკუთარი მოვალეობა გააჩნია ადამიანის ორგანიზმში. კონკრეტულად ბ-12 არის წყალში ხსნადი ვიტამინი, იგი ერთადერთი ვიტამინია, რომელიც შეიცავს შეუცვლელ მინერალურ ელემენტს კობალტს. ბ-12 მონაწილეობს სისხლის წარმოქმნის პროცესში, არეგულირებს ორგანიზმში ნახშირწლოვან და ცხიმოვან ცვლას, მისი ნაკლებობის დროს ვითარდება სისხლნაკლებობა, ანუ ანემია. ბატონო, უნდა ვაღიარო რომ სანამ არ დავიწყებდით ამ თემაზე საუბარს, ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი რომ ასეთი მნიშვნელობის იყო ბ-12-ის არსებობა ჩვენს ორგანიზმში. როდესაც დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა, რამდენიმე მნიშვნელოვანი თვითონ არაფერი ხო ბ-12 მარტივად ამბობდა რამდენიმე საკითხს. ნამდვილად, რამდენიმე მნიშვნელოვანი ინტერვიუს მოუსმინეთ და ექიმები ძირითადად ხაზს უსვამენ რომ ბ-12-ის როლი დიდია ნერვული სისტემის ჩამოყალიბებაში და ამცირებს გაღიზიანებადობას ადამიანში, დამეთანხმებით რომ პანდემიის ჟამს ეს კიდევ უფრო მეტად ძილს აწესრიგებს. გვჭირდება. კი ბატონო, იმისთვის რომ მივხვდეთ ბ-12-ის ნაკლებობა აქვს ჩვენს ორგანიზმს, ხშირად ვიმეორებთ, უნდა მოусმინოთ ჩვენს ორგანიზმს არის თუ არა რაიმე ნიშანი ან სიმპტომი იმისა, რომ თუნდაც ჩვენს ორგანიზმს აკლია ამ ჯგუფის ვიტამინი. კი, დღეს ანუ ამ თემაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ უნდა უსმინოთ ჩვენს ორგანიზმს, მაგრამ სანამ კონკრეტულ სიმპტომებს ვიტყვით, მანამდე ვთქვათ, რომ ვიტამინი ბ-12-ის დეფიციტს გააჩნია სხვადასხვა გამომწვევი მიზეზი. აუტოიმუნური, რომლის დროსაც წარმოიქმნება ანტისხეულები, რომლებიც აფერხებენ ბ-12 ვიტამინის შეწოვას, მალაბსორფცია, ანუ ნაწლავებიდან შეწოვის პრობლემა და კვებისმიერი უკმარისობა. ალბათ ავტოიმუნური მათ შორის ყველაზე რთულია, იმიტომ რომ ეს პროცესია დიდი ერთ-ერთი ყველაზე რთულია. მალაბსორფციაც ძალიან სერიოზული პათოლოგიაა. ჩვენი ჩართვების მიზანია მარტივა მაყურებელს მარტივენაზე მივაწოდოთ კონკრეტული სიმპტომები და შემდეგ მკურნალობის გზა არა, უფრო აი რეაბილიტაცია იმისთვის რომ არ დაგვემართოს შემდეგი პათოლოგია, რაზეც საუბრობთ. და მივაქციოთ ყურადღება. ხო, რა შემთხვევაში მივმართოთ ექიმს. კარგი, დავიწყოთ, თქვენ ნახავთ. კი ბატონო. ფერმკთალი კანი. ფერმკთალი კანით ვიწყებთ. კანის ფერმკთალე განპირობებულია ანემიით, რომელსაც ერითროციტების სინთეზის დარღვევა იწევს. ბ-12 ვიტამინი კი ამ პროცესში ძალიან აქტიურად მონაწილეობს. კი ბატონო, ანემიის კიდევ ერთ-ერთი ნიშანი არის მუდმივი სისუსტე დაღლილობა. შეიძლება ეს ზოგადი სიმპტომი მოგვეჩვენოს და ვიფიქროთ, რომ სხვა პათოლოგიასთან გვაქვს საქმე, თუმცა ამას არ უნდა გქონდეს ყოველდღიური სახე და არ უნდა ან ყოველდღე არ უნდა გქონდეს იმის სურვილი, რომ წამოვწვეთ, დავისვენოთ, სამსახურში არ წავიდეთ, ეს არ უნდა იყოს ხშირი, მოკლედ. თუ ხშირია, მაშინ ბ-12-ის ნაკლებობას მივთითებთ. ხო, ანუ მოდი ასე დავარქვათ, რომ აუხსნელი და გაუმართლებელი დაღლილობა. ხო, მიზეზო დაღლილობა, ასე დავარქვათ. კი ბატონო. კარგი, კუჭნაწლავის ტრაქტის მუშაობის დარღვევა, დისპეფსია, შეკრულობა და დიარეა ბ-12 ვიტამინის დეფიციტის გამოვლინებებია. მიზეზი მდგომარეობს კუჭის უჯრედების ავტოიმუნურ დაზიანებაში. აი, მაინც გვინდა თუ არ გვინდა ავტოიმუნურ დაზიანებამდე მივედით. კი ბატონო, შემდეგი სიმპტომი, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, ეს არის ფსიქიკური დარღვევები. ვთქვით, რომ ბ-12 დიდ როლს ასრულებს ნერვული სისტემის ჩამოყალიბებაში და თუ ჩვენ სხვადასხვა უმნიშვნელო მიზეზების გამო ხშირად ვბრაზდებით, ან ამის გამო დეპრესიაშიც ვარდებით, ან არ არსებობს ისეთი მნიშვნელოვანი მიზეზი იმისა, რომ ჩვენი აღელვება გამოვხატოთ და ეს არის ხშირი, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ნერვულ სისტემას აკლია ბ-12-ის ვიტამინი. ნინო ჭანტურაიო, რომ მიბრაზდება ხოლმე ბ-12 აკლია? ა
არა, ეს არა ახშირი და ასე მგონია არა. კარგი არის ინკურნალე. ეს პატარა ლირიული გადახვევა იყო, კარგი. სამზარეულოს ნუ გავიტანთ ფართო ასპარეზზე. ხო. კარგი. განვაგრძოთ, ტაქიკარდია, გულის შეგუმშვების სიხშირის გაზრდა, ანემიის ერთ-ერთი გამოვლინებაა ეს. ეს ტაქიკარდია არის გულის სისხლძარღვთა სისტემის საკომპენსაციო რეაქცია ჟანგბადის უკმარისობაზე. და ბოლო ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი სიმპტომი არის იმუნიტეტის დაქვეითება. ბ-12-ის ნაკლებობა აქვეითებს იმუნიტეტს. შესაბამისად, ხშირად საუბრობთ ამაზე, როდესაც ჩვენს ორგანიზმს აკლია კონკრეტული ვიტამინები, გვაქვს იმუნიტეტი დაქვეითებული, უფრო მარტივად არის ჩვენი ორგანიზმი მიმღებული. ძალიან ადვილი სამიზნეა. ბაქტერიისთვისაც, ვირუსისთვისაც ძალიან მარტივი სამიზნეა. შეკითხვა შეიძლება თუ ბოლოსკენ? რა თქმა უნდა, თქვენ ხართ ჩვენი პაციენტები და ხო, ჩვენი პაციენტები. მაგალითად, მე ჩვენთან სახში წესად გვაქვს წელიწადში ერთხელ პროფილაქტიკურ ანალიზებს ვიტარებთ. პროფილაქტიკური ანალიზის ჩატარების დროს აუცილებლად ერთ-ერთი კვლევა, რომელსაც ვიტარებთ, ეს არის D-ვიტამინი. და მეც ასე ბ-12-ის არ იყოს, მეგონა რომ D-ვიტამინი ძალიან მარტივია, მაგრამ მთელი ორგანიზმი აწყობილია D-ვიტამინით. თურმე რამდენ რამე შვება. ამიტომ ზამთრის პერიოდში მე ოჯახი ვიღებ D-ვიტამინს. მაგრამ გვინიშნავს ექიმი, ანუ ანალიზი ავიღეთ. ბ-12-ზე პირდაპირ შეგვიძლია დავლიოთ თუ ახაც ანალიზი უნდა ავიღოთ და ექიმი. მოგმართავს შენს და რა თქმა უნდა შენს ტელემაყურებელს ნახეთ რა ხდება. თუ აღმოაჩინეთ თქვენს თავში ეს ყველა ზემოთ აღწერილი სიმპტომი, აუცილებლად ჩააბარეთ სისხლის ანალიზი ბ-12 ვიტამინზე. დიაგნოსტიკის შემდეგ უკვე მედიკამენტოზურ მკურნალობას რეკომენდებულია, რომ ეს მკურნალობა ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ მოხდეს, თუმცა კურნალობასთან ერთად და ზოგადად იმისთვის, რომ ორგანიზმს არ დავაკლოთ ბ-12, აუცილებელია როგორც შეგვეძლება კვებასაც მივაქციოთ ძალიან დიდი ყურადღება. ვიტამინ ბ-12-ის ძირითადი წყაროა ცხოველური წარმოშობის პროდუქტები, საკვები, რომელიც ვიტამინ ბ-12 შეიცავს. დიახ, ჩვენი ჩართვა რა იქნებოდა ჩვენი საკვების გარეშე? მეტი თვალსაჩინოებისთვის ჩვენს პაციენტებს ხო არ მივაღებინოთ ბ-12? თევს სახლა რო გითხრა, რძე უხდებათ ხო? ძალიან დიდი კული იქნება. თუმცა შეიძლება ვიღაცა თევს ვერ ჭამდეს და ყველა თავსალკე დავდოთ გეხვეწებით, თორე ცუდად გავხდი. ვინც ვერ მიირთმევს მაგ საკვებს ხოლმე? აი, ახლა მოусმინეთ თამარს. ასეთია მაგალითად ანე ხახვი სალათის ფიცლები. ანუ ეს ეფიციტს შეაძლებს. კი ბატონო, რძის ნაწარმი, ოღონდ ეს უნდა იყოს რა თქმა უნდა ნატურალური რძის ნაწარმი, ანუ თვითონ რძე, ხაჭო, არაჟანი, მაწონი, იოგურტი, ანუ ნატურალური თუ არ ძის ნაწარმიც ძალიან დაგეხმარებათ. ამ მენიუს შემთხვევაში უნდა მივიღოთ ან რძე, ან თევზი. რა თქმა უნდა და შემდეგ შეიძლება ვინმე ვერ ჭამდეს მაგალითად ხორცს, თევზს უნდა მიირთვათ კვერცხი, განსაკუთრებით კვერცხის გულზეა საუბარი, რომელიც შეიცავს ბ-12 დიდი რაოდენობით. ზოგმა ადამიანმა მათ შორის ჩვენმა მეგობრებმა ციციან ხოლმე, რომ გულს ამოაგდებენ და მარტო ცილას ჭამენ. არაფრის დიდებით ეს არ არის. კვერცხის გულიც არ დაგვავიწყდეს. ბ-12 კვერცხის გული დიდად სასარგებლოა. გებლო ბევრი დოზით არ არის. ხო, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა მიიღოთ. ხა, ყველაფერს აქვს თავისი გონივრული რაოდენობა და გონივრული დოზა. ხორცზე ვთქვა თავისებად, ხო, ხორცი საუკეთესო წყაროა ძროხისა და ხფოს ღვიძლი, მაგალითად და საქონლის ენა განსაკუთრებით მდიდარია ბ-12-ით. და სალათის ფურცლები, მწვანე ხახვი, ისპანახი, ვინც ვერ ჭამს ხორცს და ეს გასაგებია და ბოლოს თევზი ხო, რომელიც აგერ პირდაპირ სტუდიაში მოვიტანე, მოყურებელმა რო კარგად ნახოს. ეს მოხარშულია თუ უმია? არა, არის თერმულად დამუშავებული. არის თერმულად. ეს გინდა მოხარშე, გინდა რაც გინდა ის უკვე. კი ბატონო, მოკლე თევზი აღმოჩნდა ომეგა-3-ის, ბ-12-ის და დ-ვიტამინის. ა-ვიტამინის, ე-ვიტამინის, ფოსფორის. ანუ ზღვის თევზი და ზღვის პროდუქტები ერთ-ერთი ყველაზე ჯანმრთელი პროდუქტებია. გაითვალისწინეთ ჩვენი რეკომენდაციები, მოусმინოთ ჩვენს ორგანიზმს, თუ გვაქვს კონკრეტული სიმპტომები, მივაკითხოთ ექიმს, ჩავაბაროთ სისხლი, შევიმოწმოთ ან ვიზრუნოთ კვებით. მივაქციოთ ამითაც ყურადღება. ძალიან დიდი მადლობა თამარ კობახიძეს.